გადაცემა შეტელეფონო ჩარტვისთვის შემოგვიერთეს ბანკების საზოგადოება და ბანკების ხელმძღვანელი გიორგი კეპულაძე. მოგესალმებით ბატონო გიორგი, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. მოგესალმებით. სესხის გასაცემის პირობები გამკაცრდება რამდენიმე დღეში ამ რეგულაციების მიხედვით. ეროვნულ ბანკში როგორც ვიცით, დასახელდა ჭარბვალიანობა ერთ-ერთ მიზეზად, თუ რატომაც უწესდებათ ეს რეგულაციები ბანკებს სესხების გასაცემის დროს. რამდენად ფიქრობთ, ეს არის რეალური მიზეზი, რის გამოც ეროვნულმა ბანკმა ახალი რეგულაციები შემოიღო? დიდი მადლობა, რომ ამ თემას უთმობთ ეთერს, რადგან ეს თემა არ არის ერთი და ორი ადამიანის ინტერესის საგანი. ეს თემა ეხება დაახლოებით მილიონ ადამიანს, რომელთაც თვითდასაქმებული საქართველოში და ესენი არიან ძიძები, ტაქსისმღოლები, სოფალ ცხოვრები ადამიანების უმრავლესობა, ესენი არიან ის ადამიანები, რომლებიც თავთირჩენენ უცხოეთიდან გზავნილები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ჭარბვალიანობა, რა თქმა უნდა, ვაღიაროთ, რომ არის პრობლემა ჩვენ ქვეყანაში, თუმცა მასთან ბრძოლის ასეთი მეთოდი რამდენად მისაღები არ ვიცი, რადგან საბოლოო ჯამში ამ მეთოდი ჩვენ შესაძლებელია ამ მილიონამდე ადამიანს, ან მაგნატებს მაინც მოვიძგებს. იკითხე, რომ ეს ფული, რასაც ვეღარ ისეთებენ ისინი ბანკში, წავიდნენ და ისეც ხომ თქვა ლომბარდებში, არაფორმალურ სექტორში, როგორც არიან კერძო მეოხშები, სადაც ეს სესხი გაცილებით უფრო ძვირია. დღეს ჭარბვალიანობის პრობლემა არ არის მხოლოდ საბანკო სექტორის ბრალი, დიდწილად ეს არის არასაბანკო სექტორის დამსახურება ბჭყალებში და მით უმეტეს არაფორმალური სექტორის დამსახურება, როდესაც წლიურად კერძო მეოხშეების სასარგებლოდ იყიდება გაცილებით უფრო მეტი უძრავი ქონება, ვიდრე ბანკების და მიკროსაფინანსო ორგანიზაციების ერთად აღებული. ეს გვაჩვენებს იმას, რომ ჭარბვალიანობის პრობლემას ცოტა სხვაგან უნდა ვებრძოლოთ. თუმცა, რა თქმა უნდა, ეროვნული ბანკი, როგორც ბანკების რეგულატორი, პირველ რიგში დგამს ნაბის იქითკენ, რომ დაარეგულიოს ის სფერო, რომელსაც აკონტროლებს. და შესაბამისად, ჩვენ სახეზე გვაქვს ის ცვლილებები, რომელიც მოსალოდნელია, რომ განხორციელდება, ზუსტი დრო ჯერჯერობით უცნობია, თუმცა თქვენ ჩამოთვალეთ ის პირობები და ის კრიტერიუმები, რასაც უნდა აკმაყოფილებდეს თვითდასაქმებული ადამიანი, რომ სესხი აიღოს, ყველა თანხმდებით, რომ ამ რესურსის გამოყოფა არცერთ ბანკს არ შეუძლია და არც გადადგამს ამ ნაბიჯს, რომ ეხა ყველა თვითდასაქმებული სახლში მივიდეს, ან თავისი ტაქსის სატრანსპორტო მარშრუტზე გაყვეს და შევამოწმოს საბურთალოდან დიდუბეში რამდენად დადის იმისთვის, რომ სესხი მისცეს. არ ვიცი, ეს რა შეწერია მართლობელი. ბატონო გიორგი, მეორეს მხრივ არიან ექსპერტები, რომლებიც ამბობენ, რომ ეს შეამცირებს ეგრეთ წოდებულ ჩრდილოვან ბიზნესებს. აი მაგალითად, იგივე ტაქსის მძღოლები, რეპეტიტორები, თქვა ძიძები ეცდებიან თავიანთი შემოსავლის დეკლარირებას და ბანკებში ამის ასახვას და მერე უკვე მარტივი იქნება მათთვის სესხების აღება. რამდენად ფიქრობთ, რომ ეს ადამიანები, რომლებიც დღეს თვითდასაქმებულებად ითვლებიან, ეცდებიან თავიანთი შემოსავლების ასე გაწერას ოფიციალურად? როგორც იტყვი, ნეტარ არიან მორწმუნენი. მე ეჩვევა, რომ ჩვენი ეკონომიკის სტრუქტურიდან გამომდინარე მილიონამდე თვითდასაქმებულ ადამიანმა, რომელიც ძირითადად მცირე შემოსავალზეა დამოკიდებული, აქ ვარცხავთ იმაზე, რომ ეს თვითდასაქმებულები რაღაც წვეში 10000 და 5000 ლარს შეულობენ, აქ არის მართლა 1000 ლარამდე შემოსავალზე, 1500 ლარამდე ციურად საუბარი და კიდე უფრო ნაკლებზე. და ამ ადამიანებს ვეუბნებით, რომ შენ რომ 1000 ლარს იშოვი, აქედან 200 ლარი წადი და საიმაში საშემოსავლო გადასახადი გადაიხადე. რა თქმა უნდა, ნორმალური ქვეყნებისთვის, განვითარებული ეკონომიკის ქვეყნებისთვის ეს ჩვეულებრივი მოვლენა და გადასახადი მეტი შეიძლება იყოს, მაგრამ ჩვენ როდესაც ვეუბნებით გაჭირებულ ადამიანებს, რომ თქვენ კიდე გადასახადები და ფორმალიზება მოახდინეთ თქვენი საქმიანობის და იხადეთ გადასახადები, ძალიან კარგია, კი ბატონო, რა თქმა უნდა მივესალმე, მაგრამ ეს არ გამოვა. მინიმუმ უახლოესი რამდენიმე წელი ეს ქვეყანაში არ გამოვა, მაშინ ამ ადამიანებს ჩვენ უნდა შევთავაზოთ სხვა ალტერნატივა, რომ უფრო შემოსავალი გაეზარდოთ, მაგრამ თუ შემოსავალი გაეზარდათ, თქვა ფორმალიზების შემთხვევაში, რომ შემოსავალი გაეზარდოთ, ამიტომ ჩვენ ვეუბნებით, რომ არა, თქვენ ფორმალიზება მოახდინეთ თქვენი საქმიანობის, მაგრამ შემოსავალი შეიმცირეთ. ვინ წავა ამაზე? არავინ არ წავა, რა თქმა უნდა, და მე მეეჭვება, რომ ვინმე მზად იყოს იმისთვის, რომ ამ ადამიანებს რაღაცა ძალით დააკისროს ეს ვალდებულება. მე მეეჭვება, რომ სამწუხაროდ ეს გამოვიდეს, ეს პირიქით ამ ადამიანებს უბიძგებს არაფორმალური სექტორისკენ კიდევ უფრო წამოვწვე ჩვენ ჩრდილოვან ეკონომიკას და ფინანსური სექტორის ჩრდილოვან მხარეს, როგორიც არის თქვა კერძო მეოხშე. ძალიან დიდი მადლობა, ბატონო გიორგი. გიორგი კებულაძე, არასამთავრობო ორგანიზაცია საზოგადოება და ბანკების ხელმძღვანელი, გვერთვებოდა დღის თემის პირდაპირ ეთერში. ჩვენ ვისაუბრეთ იმაზე, რომ სესხის გასაცემის პირობები უახლოეს მომავალში გამკაცრდება. დღის თემა 12:00-ზე ამით დასრულდა. დროებით.